Bonjour à tous. En tant que directeur de l'Université franco-azerbaïdjanaise, UFAZ, je tiens à remercier l'Agence universitaire de la francophonie à mon nom personnel et au nom de tous mes collègues de l'Université de Strasbourg et l'Université d'État de pétrole et de l'industrie d'Azerbaïdjan pour votre soutien et assistance ainsi que votre effort de solidarité en cette période difficile créée par la pandémie de coronavirus COVID-19. UFAZ, Université franco-azerbaïdjanaise, a été créée en septembre 2016, est un projet conjoint dirigé par l'Université de Strasbourg et aussi l'Université de pétrole de l'industrie d'Azerbaïdjan. UFAZ compte 4 spécialités au niveau de licence en génie chimique, en géophysique, en sciences informatiques et génie pétrolière. À la fin de formation, les étudiants obtiennent un diplôme national azerbaïdjanais ainsi qu'un diplôme national français, choisi en fonction de leur spécialité. Pour votre information, le 3 mars 2020, l'Azerbaïdjan a pris des mesures urgentes pour prévenir les menaces d'infection par le coronavirus en Azerbaïdjan, afin de prévenir les infections. Et il a été décidé de suspendre l'enseignement et l'apprentissage à partir du 3 mars 2020 dans tous les établissements d'enseignement. En cette période difficile, créée par la pandémie, la direction de l'UFAZ contrôle la mise en place de l'enseignement en distanciel. Les cours à distance sont menés par les enseignants locaux et français. En plus, UFAZ, en coopération avec les entreprises différentes, organise les séminaires, les webinaires en ligne consacrés au sujet concernant les spécialités des étudiants. Je voudrais noter qu'à partir du 16 mars, il a été décidé d'organiser 100% des cours en ligne à UFAZ. L'administration reste en contact régulier avec les étudiants et enseignants. En outre, la direction de l'université organise la diffusion en direct sur les réseaux sociaux et répond aux questions des étudiants et les informe sur les actualités concernant la formation à UFAZ. Malgré la situation actuelle, les employés de l'UFAZ s'efforcent de mener le travail aussi qualificatif qu'avant la pandémie. La comité scientifique et la comité de directeur de l'UFAZ ainsi que toutes les réunions avec les collègues en France et aussi en Azerbaïdjan font en ligne. Je suis sûr que la possibilité d'accéder à des ressources pédagogiques que AUF crée à nos enseignants et étudiants facilitera considérablement le travail de nos collègues et contribuera à l'enseignement en distanciel de bonne qualité. Nous sommes également convaincus que cette situation délicate dans le monde sera bientôt résolue. Je vous remercie beaucoup pour votre attention. Je vous souhaite à tous bonne continuation. À très bientôt. შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტი მდებარეობს საქართველოს დედაქალაქში თბილისში. ჩვენი უნივერსიტეტი დაარსდა 1995 წელს. ამჟამად უნივერსიტეტში ქართულ და ინგლისურენოვანი 43 პროგრამა ფუნქციონირებს. ინგლისურენოვანი პროგრამებზე განსაკუთრებული ინტერესია საერთაშორისო სტუდენტების მხრიდან. შესაბამისად, შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტში 30-მდე მეტი ქვეყნის წარმომადგენელი სწავლობს. ჩვენ აქტიურად ვთანამშრომლობთ მსოფლიოს 70-ზე მეტ წამყვან უნივერსიტეტებთან და საერთაშორისო ორგანიზაციებთან. აღსანიშნავია, რომ შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტი ყოველთვის დიდ ყურადღებას ანიჭებს თანამედროვე მეთოდოლოგიის დანერგვას და განხორციელებას სასწავლო პროცესში. შესაბამისად, ჩვენმა უნივერსიტეტმა თავისი აკადემიური და ადმინისტრაციული პერსონალთან ერთად მისი სტუდენტების ჩართულებით ფეხი აუწყო ახალ გამოწვევას, რომელიცაა COVID-19 პანდემიის შედეგად შემოღებილი დისტანციური სწავლებისა და მუშაობის პროცესი.
საქართველოს თავრობის დისტანციური სწავლებაზე გადასვლის რეკომენდაციის პირველივე დღიდან ჩვენ შევძელით სწავლას დაწყებას დისტანციურ რეჟიმში. Ამ პროცესში სწავლობთ და ვსარგებლობთ სხვადასხვა ელექტრონული სწავლების საშუალებით, რომლის მეშვეობით სტუდენტების საშუალება აქვთ მოусმინონ ლექციებს ონლაინ რეჟიმში და ჰქონდეთ ინტერაქცია. მიუხედავად დღევანდელი გამოწვევისა, ჩვენ ვაგრძელებთ დაგეგმილი აქტივობების შესრულებას, როგორიცაა ღია ლექციები, კონფერენციები, საერთაშორისო კონფერენციები, ღია კარის დღეები, მოსწავლეთა ოლიმპიადები და კურსები და დასაქმების ფორუმები და ასე შემდეგ. სრულიად დისტანციური მუშაობაზე იძულებითი ფორმით გადასვლამ უფრო ნათლად დაგვანახა თანამედროვე ტექნოლოგიების მნიშვნელობა. შესაბამისად, ჩვენ ყველანი მუდმივად უნდა მივესწრაფოდეთ ინფორმაციული ტექნოლოგიის დანერგვას და განვითარებისაკენ. საქართველოში მთავრობის მიერ გატარებული ზომების შედეგად პანდემიის გავრცელება თითქმის ლოკალიზებულია. უახლეს პერიოდში დაგეგმილია ცხოვრების ჩვეულებრივ რიცხვში გადასვლას. ვიმოდევნებ, რომ მთელ მსოფლიო უახლეს პერიოდში, უახლეს მომავალში შეძლებს მთლიანად ამ ვირუსის დამარცხებას. მინდა ვისარგებლო ამ შემთხვევით და კიდევ ერთხელ მადლობა გადავუხადო უნივერსიტეტის სტუდენტებს, ადმინისტრაციულ და აკადემიურ პერსონალს, მათი პერსონალიზმისა და მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობისათვის. ასევე დიდი მადლობა მინდა გადავუხადო საფრანგეთის ფრანკოფონის სააგენტოს საქართველოში შემოთავაზებული თანამშრომლობისა და მათ მიერ გახორციელებული პროექტებისათვის. გისურვებთ ჯანმრთელობას. Medical University of Plovdiv is a Bulgarian state university. Its beautiful slogan is dedicated to humanity. Training in the electronic environment due to coronavirus infection was the biggest challenge for us since the beginning of the calendar year. As the French famous scientist Louis Pasteur said, chance helps the prepared person, and we were prepared. COVID-19 infection surprised us and made it impossible to train in person. The situation with the coronavirus caused an extreme reorganization of our activity, but we were prepared with the e-learning platforms in Medical College and the Faculty of Public Health, where asynchronous training of students was conducted under Moodle. We also had access to another system, Microsoft Office 365. 1 week was the time when our wonderful IT specialists prepared the platforms, created accounts for all users, teachers and students, and the so-called channels for lectures and exercises in faculties, courses and disciplines. We had to start creating training resources, which turned out to be one of the most difficult tasks for the teachers, theses for exercises and demonstration materials, and the opportunity for observations. The international activity at the university was not affected as much as we expected, although all planned mobilities and organization of international households by Medical University Plovdiv were cancelled and postponed. We actively participated in various webinars, and online selection has been made under the Erasmus program for the new school year. We were following the instructions of the program. This year is special for our university due to the celebration of the 75th anniversary of its establishment. The planned celebrations are for the October 2020, and we are actively working on the transition to online scientific conference and the active participation of international guest speakers. All our online scientific conference Science Institute in March was very successful. Video conferences for project preparations, national with international participation and with foreign partners also were conducted. And the next challenge that we are looking for, these are the session exams, most of which will be online.
Our idea, however, was to do synchronous online learning. That is not just to send educational materials to students for online preparation, but to communicate with them in a real environment, and I'm convinced that we succeeded. Although practical skills cannot be achieved in the same way as in the present form of training, serious theoretical knowledge has been obtained, which is the foundation for building practical skills. It turned out that students take a more active part, communication with teachers increased, more interest, more questions, more discussions were found. Students showed increased interest due to the changed format. The digital way of the life and communication is a basic form of communication of the young generation, closer to their reality. There was probably fear and confusion in the beginning, but they were overcome quickly. Training in the electronic format surprised us with its efficacy. It turned out that it was mission possible. Flying forced start more successful than we expected, and that was because students were in their reality, because they used to do such communication. In conclusion, we succeeded to work in this electronic environment. Why? First, because we had very good IT team. Second, because we were prepared with platforms. Third, because we had motivated teachers and students, and they did a lot of hard work. ისევე როგორც ჩვენმა ყველა პარტნიორ უნივერსიტეტმა, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტმაც დაიწყო დისტანციური სწავლება. რა თქმა უნდა, მოულოდნელი იყო ეს გადაწყვეტილება ყველასათვის, თუმცა ქონდა გარკვეული ვარაუდი იმისა, რომ გარკვეული დროის განმავლობაში მოახერხებდით დისტანციური სერვისების მიწოდებას ჩვენი მომხმარებლისთვის, სტუდენტებისთვის, იმ კურსებისთვის, რომელიც არის სასერტიფიკატო და ასე შემდეგ. ამდენად ძალიან სწრაფად მოხერხდა გადასვლა დისტანციურ სწავლებაზე ორ რეჟიმში. ერთი იყო სინქრონული, მეორე იყო ასინქრონული რეჟიმი, ძალიან ბევრი პოდკასტი გაკეთდა, სასწავლო ფილმები, ლექციები აიტვირთა. ჩვენ გვაქვს სპეციალური სამენეჯმენტო სისტემა, საინფორმაციო, რომელსაც აქტიურად ვიყენებთ. სირთულე ჩვენთვის იყო ის, რომ ძალიან დიდი რაოდენობა იყო მასალებისა, რომელიც უნდა ატვირთულიყო სტუდენტებისთვის. ეს არის 2277 კურსი, სასწავლო კურსი. ამ სემესტრში 22000 სტუდენტი იყო დარეგისტრირებული ამ დროისათვის და ეს იყო საკმაოდ ინტენსიური და შრომატევადი სამუშაო. რა თქმა უნდა, გავაკეთეთ გაიდლაინები, შევქმნით პროფესორებისთვის დამხმარე მასალები და სტუდენტებისთვის, როგორ უნდა ემუშავათ დისტანტურად. ავირჩიეთ რამოდენიმე რეჟიმი, ძირითადი იყო მუხლში მუშაობა, თუმცა ვიყენებთ Zoom-ს ძალიან ინტენსიურად, ვებინარს ვიყენებთ Zoom-ის, ვიყენებთ სხვა პლატფორმებს, რომელიც არის შესაძლებელი, Google-ის პლატფორმას და ეს არის ძალიან მრავალმხრივი მიდგომა, დეპარტამენტების დონეზე არის ეს დაშლილი და ყველას აქვს არჩევნის გაკეთების საშუალება. ამავდროულად ჩავატარეთ აპრილის თვეში გამოკითხვა სტუდენტების, პროფესორების და ადმინისტრაციის იმაზე, თუ როგორ ჩაატარდა ეს პროცესი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში და საკმაოდ კარგი შედეგებიც დადგა. თუმცა გასაგები არის, რომ მომავალში მოგვიწევს ალბათ ბევრი რამის გადახედვა, ბევრი რამ ვისწავლეთ, ეს იყო ყველაზე მთავარი, რაც მოხდა ჩვენს უნივერსიტეტში და ალბათ სხვა უნივერსიტეტებშიც ეს არის ის, რომ ძალიან მაღალი დონის სოლიდარობა გამოიჩინა სულ ყველასთვის იყო ახალი საქმე, სტუდენტისთვის, პროფესორისთვის, ადმინისტრაციისთვის და საკმაოდ მოკლე ხანში მოგვიწია გადაწყობა ახალ რეჟიმზე. რაც შეეხება TSU-ს, TSU განაგრძობს დისტანტურ სწავლებას. ჩვენ შემოვიღეთ დისტანტური სწავლება დაწყებული 15 მარტიდან, პილოტირების რეჟიმში 16 მარტს გავუშვით უკვე პირველი პროგრამები, შემდგომ უკვე 23 მარტს გაიშვა მთლიანად უნივერსიტეტში და ეს არის საკმაოდ საინტერესო პროცესი თავისთავად. კიდევ ერთხელ ვამბობ, ბევრი რამ არის სიახლე, რაც დაინერგა და სხვანაირად დაგვანახა საკმაოდ ბევრი რამ.
შეთანხმება შედგა ჩვენი სპონსორების მეშვეობით Zoom-თან. ამუშავდა ფსიქოლოგიური დახმარების სამსახური, რომელიც დახმარებას უწევდა სტუდენტებს სხვათა შორის ონლაინ რეჟიმში. ვზრუნავდით იმ სტუდენტებზე, ვინც დარჩა საზღვარგარეთ და ჩვენ ქონდა ძალიან კარგი კოორდინაცია საგარეო საქმეთა სამინისტროსთან, განათლების სამინისტროსთან, რათა დროულად მოგვეხერხებინა მათი დაბრუნება სამშობლოში და შემდეგ უკვე აქ რეაბილიტაცია და ჩამა სასწავლო პროცესში. ასევე ის უცხოელი სტუდენტები, ვინც იყვნენ საქართველოში, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, მათთან კონტაქტი, კომუნიკაცია, დახმარება ქონდა ფსიქოლოგიური სამსახური, სამედიცინო სამსახურის ქონდა, რომელიც დისტანტურად მუშაობდა ჩვენს სტუდენტებზე სხვადასხვა ქვეყანაში. და ეს რა თქმა უნდა იყო სიახლე, ესეც, თუმცა მინდა აღნიშნო, ღირსეულად გაიარა უნივერსიტეტმა ეს გზა. ბევრი გამოწვევა შეხვდა ამ გზაზე, თუმცა ერთი რამ არის ცხადი, რომ მომავალი არ იქნება ისეთი, როგორც იყო, ამას უნდა შევეგუოთ და პირიქით პოზიტიურად უნდა შევხედოთ ბევრ რამეს, იმიტომ რომ ბევრი რამ, რაც ვისწავლით ალბათ, გადავა მომავლისკენ და ეს არის ის blended პროგრამები, უფრო მეტად უნდა გამოვიყენოთ დისტანტური ელემენტები ჩვენ სწავლებაში და ეს არის რეალობა, რომელიც დადგა და პირიქით უნდა ვეძებოთ ის, რომ ხარისხზე ვიზრუნოთ უპირველეს ყოვლისა, განათლების ხარისხზე. ამ მიმართებითაც ბევრი რამ გაკეთდა უნივერსიტეტში და ვაპირებთ რომ გავაგრძელოთ ეს ხაზი. ამდენად ყველას უსურვებ ჯანმრთელობას უპირველესად, ყველა ჩვენს პარტნიორ უნივერსიტეტს და დარწმუნებული ვარ, რომ ერთობლივად ჩვენს შევძლებთ.